ჩვენ შეგვიძლია თითოეული საკითხი ამოვწუროთ ახალი მავნებლის ჩვენ მოსახლეობამდე მივიტანოთ სწორი ინფორმაცია. ეხლა რაც შეეხება მონიტორინგს, ეს მეორე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი გამოცდილების დაგროვების წელიწადი მიმზიდველი საქართველოში 2000 ზულის კუთხით, მაგრამ საქართველოში მისი ფიზიკური განსაზღვრა ფართო წარმოდგენილი. ეს გამოცდილება უნდა შეგვეთქვა და ბევრი ნიუანსი ამერიკული სისტემის მეშვეობით ეს არის ფერომონი. ტემპერატურა ძალიან არის. რამდენი არის და როგორ არის? ეხლა კიდე ახალი კარგად დავით. დაკავშირებული მონიტორინგი ესე არის. და რა კონცენტრაცია აქვს, რომ შენ წამება ჩავარდი. დავიწყეთ ძალიან აქტიური საველე სამუშაოების ორგანიზება, რომელიც უკავშირდება აზერ ფაროსანასთან ბრძოლას. ჩვენ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ქონდა შეხვედრა ფაქტურად დასავლეთ საქართველოს ყველა რეგიონის და ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთან, მას შორის მოსახლეობასთან. დეტალურად გავაცანეთ სამთავრობო ბრძოლის ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია. ის გეგმები, რომელიც ჩვენ ამასთან დაკავშირებით გაგვაჩნია, მოვინახულეთ საორგანიზაციო შტაბი, გავეცანეთ მუშაობის პრინციპებს, მოსახლეობასთან უშუალოდ ველზე ქონდა შეხვედრა, დავიწყეთ მონიტორინგის სისტემის განთავსება და ვფიქრობ, რომ მაქსიმალური კომუნიკაციით და კოორდინაციით ჩვენ წელს გვექნება საკმაოდ სახარბიელო შედეგები. დაიწყო სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული მონიტორინგის ღონისძიებები. ბატონმა მინისტრებმა დღეს დაამონტაჟეს პირველი ფერომონი, ეს არის მიმზიდველი, რომელიც მიიზიდავს აზიურ ფაროსანას და ამ ფერომონებზე იქნება მუდმივი დაკვირვება მარტის განმავლობაში და აპრილის განმავლობაში. დაახლოებით 100,000-მდე ფერომონი დამონტაჟდება სრულად საქართველოში, მათ შორის დამონტაჟდება როგორც ფერომონები, ასევე მოიზიდება მოკალი სისტემები ტყის პერიმეტრებზე.